გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 11. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსენებთ if statement-ებს, ანუ if განცხადებებს, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ხშირად გამოყენებული ნაწილი, როგორც წინა ვიდეო გაკვეთილში აღვნიშნე, JavaScript-ში. და დავიწყოთ. პირველ რიგში შეგვიძლია რაიმე ცვლადი შევქმნათ. და როგორ იქნება if statement-ი? წერთ უბრალოდ if სიტყვას, შემდეგ ვწხდით ფრჩხილებს როგორც ფუნქციაში და შემდეგ ბრეკეტებს. If statement-ში წერთ პარამეტრებს, რაც უნდა იყოს სწორი, ჭეშმარიტი, რომ ეს პროგრამა ამუშავდეს. ანუ მაგალითად დავწეროთ. თუ, ანუ if ნიშნავს თუს ქართულად, თუ i არ უდრის j-ს, მაშინ რაც აქ წერია, ის მოხდეს. შეიძლება დაიბენთ ახლა ეს რას ნიშნავს. ყოველთ გაითვალისწინეთ, როცა ვწერთ ძახილის ნიშანს და უდრის სიმბოლოს, ნიშნავს ეს, რომ პირველი ცვლადის ღირებულება არ უდრის მეორე ცვლადის ღირებულებას. თუ მაგალითად ორივეში 20 გვიწერია, ამ ეკრანზე არაფერს არ გამოიტანს, რადგან ესენი ერთმანეთს უდრიან. მაგრამ რადგან ერთმანეთს არ უდრიან და ჩვენ ვეკითხებით თუ არ უდრიან, ესე იგი ეს მაგალითი სწორია, მაშინ უკვე გამოიტანს ეკრანზე ამ text. ნახოთ. ცვლადები არ უდრიან ერთმანეთს. გიბადა. და ეხლა თუ 20 დავწერთ ახაც, ორივე ერთი და იგივეა. ჩვენ ამ პარამეტრებით ვეკითხებით, თუ არ უდრის ერთმანეთს, მაგ შემთხვევაში გამოიტან ეკრანზე. რადგან უდრის ერთმანეთს, ეს ორი ცვლადი აღარ გამოიტანს. და არაფერი არ გამოიტან ახლა. თუ დავწერთ i უდრის j-ს აქ ამ მაგალითში. დავრევშოთ და გამოიტან. მაგრამ პრობლემა რა შემდგომარეობს? ეს assign ოპერატორია, როგორც აქამდე ახსენეთ, მიმნიჭებელი ოპერატორი და სულ როცი არ გვეწეროს აქ. J იყოს მაგალითად 99. ეს მაინც იმუშავებს. რადგან i გახდა 99. ანუ აქ ვეუბნებით, რომ ეს ცვლადი ამ ცვლადს აქვს ახალი ღირებულება, რომელიც არის J. არ ვეკითხებით ეს უდრის თუ არა. ეხლა მაგალითად რო გამოვიტანოთ ამის გარდა. ეს დავკოპიროთ. აქ უბრალოდ ჩავწეროთ J. და როგორც ხედავთ 99 მიებადა. და რატომ ხდა ეს, როგორც ახსენე, მაგ მიზეზით. როდესაც უდრის ნიშანს წერთ, ამ ღირებულებას ცვლის ეს ღირებულება. და თუ გვინდა, რომ როგორც if statement-ის პარამეტრი ისე გამოვიყენოთ, ანუ შევეკითხოთ უდრის თუ არა, მაშინ ორცალ უდრის ნიშანს წერთ. ამ შემთხვევაში არაფერს არ გამოიტანს. რადგან i არ უდრის j-ს, მაგრამ თუ უდრის ორივეს გამოიტანს. ცვლადები, ნუ ახლა უკვე არასწორად გვიწერია. ცვლადები უდრის ერთმანეთს. იბედა. იმედია მიხვდით არ უდრის და უდრის რას ნიშნავს? ჩვეულებრივი რიცხვების გარდა შეგვიძლია გამოვიყენოთ ბულიონები. შევქმნათ ახალი ცვლადი. და აქ ჩავწეროთ თუ z უდრის სიმართლეს, მაშინ მოხდეს ეს ყველაფერი. პირდაპირ z-ი რო ჩავწეროთ, if statement-ი ამას ავტომატურად ეკითხება, რომ ეს სწორია. და თუ ახაც სწორი გვეწერა, გამოიტანს ამ ყველაფერს. ანუ ეს იგივეა ჩავწეროთ. ეს თუ z უდრის true-ს, ანუ სიმართლეს ჭეშმარიტებას, მაშინ ამ ყველაფერს გამოიტანს. და თუ აქ false ვიწერია, არ გამოიტანს. მაგრამ true წერია ახაც და z-ს ვეკითხებით, ჭეშმარიტია თუ არა? და ჭეშმარიტია, გამოიტანს ამ ტექსტს. ანუ აფერი არ მოხდა, არ შეიცვალა, რადგან გამოაქვს მაინც ტექსტი. აი ეს რო წავშალოთ, რადგან ისედაც აინტერესებს ამ განცხადებას, ესე ვთქვათ, if statement-ს. ჭეშმარიტება ან არა ჭეშმარიტება, ეკითხება, რომ ეს ჭეშმარიტია თუ არა. და რადგან ჭეშმარიტია, გამოაქვს ტექსტი. მაგრამ როგორც აღვნიშნე, ძახილის ნიშანი ნიშნავს საპირისპიროს და წინ თუ ძახილის ნიშანს დავუწერთ,
ეხა უკვე ეკითხება ეს, ზეთი თუ არ არის ჭეშმარიტი, მაგ შემთხვევაში მოხდება ეს ყველაფერი, რადგან ჭეშმარიტი არ მოხდება. Да, არ ხდება. მე ეს ორი რაღაც გაიგეთ. შემდეგ მოდის მეტობა და ნაკლებობა, რომელიც ყოველთვის გეცნობათ. Თუ აი მეტია J-ზე გამოიტანს, არაფერს არ გამოიტანს, ხა იმიტომ მეტი არ არის. აი სიღრმეულობა გავზარდოთ 21. ეხა გამოიტანს, რადგან აი სიღრმეულობა მეტია J-ზე. Და თუ ნაკლებია J-ზე, მაგ შემთხვევაში გამოიტანს. არ გამოიტანს, რადგან ნაკლები არ არის. პირიქით გავაკეთოთ ახლა. Да ეხა უკვე გამოიტანს. ამის გარდა შეგვიძლია ერთი და იგივე ღირებულება მიუთითოთ. ოც. არსებობს ორი სხვა პარამეტრიც, რომელიც არის ნაკლებობა და უდრის და მეტობა და უდრის. ანუ ეს ეკითხება, აი, თუ მეტია ან უდრის J-ს, მაგ შემთხვევაში გაბოა ეს ტექსტი და ეს ეკითხება, აი, თუ ნაკლებია ან უდრის J-ს, მაგ შემთხვევაში გაბოა. ანუ ორივე შემთხვევაში გაბოა ეს ტექსტი, რადგან ორივე ეკითხება მეტობას, ნაკლებობას ან უდრის. ამ შემთხვევაშიც გამოდის. ამ შემთხვევაშიც. Сул ეს არის if statement-ი. Შემდეგ ვიდეო გაკეთილს უკვე ახსენთ else statement-ს, რომელიც ასე ხშირად გამოიყენება და ადვილი გამოსაყენებელია. არც შეძნელი გასაგები არ არის. იმედია მიხვდით როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. თუ მოგეწონათ და დაგიხმაროთ ვიდეო, მოიწონოთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში ხვედრამდე.